რამდენიმე წუთის წინ ბათუმში კორპუსი ჩამოინგრა. მერაბ წულუკიძე იმყოფება ადგილზე და მეტ დეტალს ის ახლა პირდაპირ ეთერში მოგვაწვდის თუ რა მოხდა ბათუმში ერთ-ერთ ქუჩაზე, სადაც კორპუსი ჩამოინგრა. თქვენ კადრებსაც ხედავთ ახლა ეთერში და მერაბ, რა შეგიძლია გვითხრა, რა მოხდა და რატომ ჩამოინგრა კორპუსი, თუ არის უკვე ცნობილი მიზეზები? მარიამ, შემთხვევა დაახლოებით 20 წუთის წინ მოხდა. ფაქტობრივად ჩვენ ახლა ვფლობთ ძალიან წინ ინფორმაციას და ინფორმაცია შემიძლია მოგაწოდოთ პირდაპირ ეთერში, რასაც მე გავიგებ. აქ დაახლოებით 20 წუთის წინ, ნახევარი საათის წინ ჩამოინგრა კორპუსის ნაწილი. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ეს იყო მიშენება. რამ გამოიწვია ნგრევა, ჯერჯერობით უცნობია. თავარი ის არის, რომ აქ შესაძლებელია მოყოლილი იყოს ხალხი. დანამდვილებით იციან, რომ აქ მოყოლილია ერთი ბავშვი, თუმცა სხვების შესახებ ინფორმაციას ამ დროისთვის არ ფლობენ. ადგილზე იმყოფება საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის ბრიგადა, მიმდინარეობს ძებნითი სამუშაოები, თუმცა როგორც გითხარით, ამ დროისთვის საკმაოდ მწირ ინფორმაციას ფლობთ. როგორც ჩამონგრევის შესახებ, ასევე იმის შესახებ, რამდენი ადამიანი შეიძლება იყოს შიგნით მოყოლილი და არის თუ არა მსხვერპლი. ჩვენ შევეცდებით პირდაპირ ეთერში გავარკვიოთ თვითმხილველებთან ერთად, ვის შეიძლება ვკითხოთ დამატებით ინფორმაციის შესახებ. დაახლოებით რამდენი ხნის წინ მოხდა, თუ იცით? არ ვიცი, ვერ გაქცევა, მართლა არ ვიცი არაფერი. და თქვენი ინფორმაციით არის შიგნით ვინმე მოყოლილი? არა, არც მაგი არ ვიცი. ამ დროისთვის ჩვენ გავესაუბრეთ სამართალდამცველს, რომელიც არ ფლობს ინფორმაციას. ჯერჯერობით პერიმეტრი არის შემოსაზღვრული და ფაქტობრივად ჩვენ იქ შესვლა უკვე გვეგრძალება უსაფრთხოების გამო, ამიტომ ძალიან რთულია მოვიპოვოთ პირველადი წყაროებისგან ან საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის წარმომადგენლებისგან ინფორმაცია, თუ რა ხდება ამ დროისთვის ჩამონგრეულ კორპუსთან. ჩვენ ამ პერიმეტრს იქეთ სამართალდამცველები აღარ გვიშვებენ. ადგილზე მუშაობს რამდენიმე ბრიგადა, არის სპეციალური ტექნიკაც მობილიზებული. როგორც ხედავთ, ეს არის 5-სართულიანი კორპუსი და კორპუსებს შორის იყო სავარაუდოდ მიშენება და სწორედ ეს მიშენებული ნაწილი არის ჩამონგრეული, მთლიანად დანგრეულია 5-ვე სართული. ჩვენ შევეცდებით როგორმე შიგნით ეს არის ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მოხდა ეს შემთხვევა 26 მაისის და აბაშიძის ქუჩების კვეთაში. ჯერჯერობით, რასაც ვხედავთ, ჩვენ ტერიტორიაზე დაზიანებულია მხოლოდ მიშენებული ნაწილი. გვერდით კორპუსებს შორის იყო ორ კორპუსს შორის გაკეთებული ეს მიშენება. კორპუსები ჯერჯერობით, რასაც მე ვხედავ, პირველადი დათვალიერებით შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით დაზიანებული არ არის. ყოველ შემთხვევაში აქ სასტრაფო დახმარების ავტომანქანებიც მოვიდნენ, ბრიგადები იმყოფებიან. ძალიან რთულია რაიმე ინფორმაციის მოპოვება, იმიტომ რომ ფაქტობრივად პერიმეტრზე ვერ შევდივართ. მე ვთხოვ ოპერატორს, რომ იქნებ მეორე მხრიდან ცადოთ. სავარაუდოდ მე ახლა რასაც კაცში ვხედავ, სასტრაფო დახმარების ბრიგადა იმყოფება, მათ მოიტანეს საკაცე და ჩვენ ალბათ კადრში ვნახავთ თუ მოხდა ვინმეს გამოყვანა აქ ამ ტერიტორიაზე. მე შევეცდები, რომ შემთხვევის ადგილს შედარებით მივუახლოვდე. ვერსიები ვრცელდება
ნუ გადმოვალ ტრაქტორი რა სამართალდამცველები კატეგორიულად გრძალავენ შემოსაზღვრული ტერიტორიის შიგნით შესვლას უსაფრთხოების მიზნით. ამიტომ ძალიან რთულია ვინმეს დაეკონტაქტო, აქ ძალიან ბევრი ხალხია ირგვლივ შეყრილი. როგორც ხედავთ, კადრში სამაშველო სამსახურის გვერდით იმყოფებიან სასწრაფო დახმარების წარმომადგენლები და სავარაუდოდ უნდა მოხდეს ახლა ადამიანის გამოყვანა. აი ახლა ჩვენ მაყურებელთან ერთად ხედავთ რა მდგომარეობა აქ. სავარაუდოდ ერთი ადამიანის გამოყვანა იქნება შესაძლებელი, თუმცა როგორც გითხარით, ჯერჯერობით ცნობია რამდენი ადამიანი მოყვა ნანგრევებში. ვრცელდება სხვადასხვა ვერსია, ერთ-ერთი ვერსიით შიგნით იმყოფებოდა ბავშვი. ადამიანების სხვა რაოდენობის შესახებ ჯერჯერობით უცნობია. შემთხვევა, როგორც გითხარით, დაახლოებით 9 საათის წინ 40 წუთის წინ მოხდა და ჩამოინგრა ორ კორპუსს შორის 5 სართულიანი მიშენება სავარაუდოდ. კორპუსები, როგორც ხედავთ, ჯერჯერობით დაზიანებული არ არის, მხოლოდ ჩამონგრეულია მიშენების ნაწილი. ნანგრევების ქვეშ მომოლულია ავტომანქანა, როგორც მე ხედავ. და სავარაუდოდ ამ ავტომანქანაში იმყოფება ბავშვი, თუმცა ძალიან რთულია შორიდან რაიმის გარჩევა. არ ვიცით ჯერ, ხო ხედავთ როგორი ექსტრემალური სიტუაცია, გადაბრძანდით ერთ-ერთი, არ ვიცით ჯერ. გადაბრძანდით. როგორც გესმით, ალბათ დამატებითი ინფორმაციის მოპოვება ამ დროისთვის პრაქტიკულად არის შეუძლებელი. უნებრივია სამართალდამცველები თავიანთ მოვალეობას ასრულებენ, სამაშველო ბრიგადები მუშაობენ ახლა ნანგრევებიდან სავარაუდოდ ადამიანის ამოსაყვანად, თუმცა ვერ გავარკვიეთ, იმიტომ პრაქტიკულად არ ჩანს ამ ნანგრევებში სავარაუდოდ არის მოყოლილი ავტომანქანა. აი, თქვენ ალბათ გესმით ტაში სავარაუდოდ დაშავებული გამოიყვანეს. ერთი დაშავებულია. ეს არის ბავშვი, დიახ, ბავშვი გამოიყვანეს, ის ცოცხალია. არის მეორე ადამიანი. მეორე არა. ადგილზე ამ წუთებში დიახ, როგორც ვარაუდობდით, ავტომანქანაში იყო მოყოლილი ბავშვი. სავარაუდოდ ნანგრევები დაეცა ავტომანქანას. და ბავშვის გამოყვანა მოხერხდა. რამდენადაც ჩვენ შორი დათვალიერებით შევხედეთ, ეს იყო ბავშვი არის ცოცხალი და იგი იყო კონტაქტური, როგორც ჩვენ შევნიშნეთ შორიდან. ამ წუთებში ვხედავ, რომ ადგილზე იმყოფება აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე ჟვაძე. ძალიან ბევრი ადამიანია ირგვლივ თავმოყრილი. ამ დროისთვის ჯერჯერობით სხვა ინფორმაციის მოპოვება პრაქტიკულად ვერ ხერხდება.
იქნებ დამატებით მათ ჰქონდეთ რაიმე სახის ინფორმაცია. მე არ ვიყავ. იქნებ ორი სიტყვით გითხრათ. რა გითხრათ ბატონო ბავშვი კი ნახა გადავარჩინეთ და მეტი რა გითხრათ. არ ვიცი აქ რა ხდება, არაფერი არ ვიცი. თქვენი ჯერი. მანქანაში მხოლოდ ბავშვი იყო. ხო, ბავშვი იყო, კი, გადავარჩინეთ. რამდენადაც ჩვენ შევნიშნეთ ის კონტაქტურია და ნორმალური. კი, კარგად. ღმერთს მადლობა გადარჩა. ცოტა დაზიანებები აქ არაფერი საჭირო. შენობაში იმყოფება ვინმე თქვენი აზრი? არ ვიცი. ვერ გეტყვით ბატონო. ჩვენ შევეცდებით ახლა რომ მივიდეთ ოფიციალურ პირებთან. შეიძლება ერთი ცოტა მოგვიანებით. ცოტა მოგვიანებით, უბედური შემთხვევა, მაშველები მუშაობენ და მოგვიანებით გავაკეთებთ კომენტარს. ყველგან დაკავშირებით. მოგვიანებით გავაკეთებთ ყველაფერზე კომენტარს. მოგვიანებით გავაკეთებთ ყველაფერზე კომენტარს. გადავიდეთ. როგორც ხედავთ, ადგილზე იმყოფება აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, თუმცა ამ დროისთვის ძალიან რთულია დავადგინოთ ინფორმაცია, იმყოფებიან თუ არა შიგნით ნანგრევებში ადამიანები. როგორც თქვენ ნახეთ კადრში, ნანგრევებში მოყვა ერთი ავტომანქანა, რომელშიც იმყოფებოდა ბავშვი. ბავშვი არის უკვე გამოყვანილი სასწრაფო დახმარების ბრიგადამ უკვე გადაიყვანა კლინიკაში. ლენტის გარეთ გავჩერდით. გადავალთ, გადახურულია იქნებ. სამართალდამცველები მოუწოდებენ ყველას, რომ შემოსაზღვრული ლენტის შემოსაზღვრული ტერიტორია დატოვონ. ეხლა კაცი ვხედავთ, რომ სამაშველო ბრიგადამ ერთი ქალბატონი ჩამოიყვანა ამ წეკრანით. ჩვენ აკრძალვების მიუხედავად შევეცდებით, რომ იქნებ როგორმე მიუახლოვდეთ ქალბატონს და უშუალოდ თვითმხილველისგან გავიგოთ რაიმე თუ არის ეს იმ მდგომარეობაში, რომ შეძლებს საუბარს. ბუნებრივი აქ ყოფნა ადამიანებმა მიიღეს საკმაოდ დიდი სტრესი. ოპერატორი. ეხლა სამართალდამცველებს სამაშველო სამსახურთან ერთად ამ წეკრანიდან ჩამოყავთ ეს ქალბატონი. იქნებ გადაიციეთ. გასაუბრება ჩვენ. გადავიდეთ, აბა ლენტის გარეთ გადავიდეთ. ქალბატონი როგორ კარგად. მე ბოდიშს ვხდი მაყურებელს, ბუნებრივია აქ ყოფი ადამიანების ემოციები. ჩვენ შევეცადეთ, რომ რაიმე კონტაქტზე გამოსულიყო ქალბატონი, თუმცა როგორც ჩანს, საკმაოდ სტრესულ მდგომარეობაში იმყოფება თავად ქალბატონიც და მისი ახლობლებით ზოგადად აქ ცხოვრები ადამიანები. ამ დროისთვის კვლავ შემოსაზღვრულია მიმდებარე ტერიტორია ამ კრძალავი ლენტით და პრაქტიკულად მიახლოება შემთხვევის ადგილთან არის შეუძლებელი. ამიტომ მოკლებული ვართ ჩვენ შესაძლებლობას, რომ კორპუსში მცხოვრები ადამიანებისგან გავიგოთ დამატებითი ინფორმაცია. როგორც ხედავთ ახლა კადრში, სამაშველო სამსახური კიდევ ცდილობს სხვა ადამიანების ჩამოყვანას, როგორც ჩანს, კორპუსის ეს ნაწილიც, რომელიც არ დანგრეულა, არის ჯერჯერობით საშიში იქ ყოფი ადამიანებისთვის და სავარაუდოდ ამ გზით შეეცდებიან კორპუსის ყოველ შემთხვევაში ჩამონგრეული ნაწილის მხარეს ყოფი ადამიანების გამოყვანას.
როგორც გითხარით, ზუსტი ინფორმაცია თუ რამ გამოიწვია გრევა ჯერჯერობით არის დაუდგენელი და პრაქტიკულად ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვერსიებს დავეყრდნოთ. ერთ-ერთი ვერსიით სანამ მოხდებოდა გრევა მოხდა აფეთქება, იყო ხმაური, ყოველ შემთხვევაში თვითმხილველების ნაწილი ამაზე საუბრობს, იყო აფეთქების ხმა და შემდეგ მოხდა ჩამონგრევა. რამ გამოიწვია აფეთქება, ან რამდენად არის სარწმუნო ეს ვერსია, ჯერჯერობით მტკიცებით ფორმაში ამაზე საუბარი არის საკმაოდ რთული. თვითმხილველები არიან საკმაოდ ემოციურად მძიმე მდგომარეობაში, ამიტომ მათთან გასაუბრება არის ძალიან რთული, რომ შედარებით მეტი ინფორმაცია გავიგოთ. ამ წუთებში მაშველები კვლავ ცდილობენ შენობის მეხუთე სართულიდან ადამიანების გამოყვანას. აგერ მე ახლა კაცში ვხედავ ჯანდაცვის მინისტრი მოვიდა აჭარის ადგილზე. ადგილზე იმყოფება აჭარის მთავრობის თავმჯდომარეც, სხვა ოფიციალური პირებიც. და არის საკმაოდ ბევრი ადამიანი თავშეყრილი, როგორც გითხარით, ეს ქალაქის ცენტრალურ ნაწილში მოხდა. ბატონო 26 მაისის ქუჩაზე ეხლა სამართალდამცველები გთხოვენ რომ ის ტერიტორიაც დაავტოვოთ სადაც ჩვენ ვიმყოფებით. სამართალდამცველები გვეუბნებიან რომ ტერიტორია არ არის უსაფრთხო და შესაძლებელია კიდევ მოხდეს ჩამონგრევა, ამიტომ გვირჩევენ რომ მიმდებარე ტერიტორია დაავტოვოთ. აგერ ამ ეკრანით, როგორც ხედავთ, კაცში კიდევ ერთი ქალბატონი ჩამოჰყავთ კორპუსის მეხუთე სართულიდან. კორპუსი თითქოს დაზიანებული არ არის, თუმცა როგორც ჩანს, მიშენების ჩამონგრევის შემდეგ გარკვეული დეფორმაცია მაინც განიცადა და ადამიანები ვერ ტოვებენ საცხოვრებლებს და როგორც ხედავთ ამ ეკრანით ცდილობენ ადამიანების ჩამოყვანას გარეთ. გადადით. აი იქეთ ხა სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს. თქვენი ინფორმაცია ეშლება ძალიან. არ გვაქვს ერთული პრაქტიკულად ძალიან რთულია რაიმე ინფორმაციის მოპოვება. იმიტომ რომ სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები, სამართალდამცველები ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებენ, სავარაუდოდ ზუსტ ინფორმაციას ისინიც არ ფლობენ. საკმაოდ ძიმე მდგომარეობაშია ქალაქი. იქეთ გააგზავნა და გადადი. სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებს შეყავთ ეზოში. მოდი რუსლან რა, მოდი. კამი არა რამე ჩვენ შევეცდებით იქნებ როგორმე აქ შევძლოთ ადამიანებთან გასაუბრება. კაბა თქვენ არა, დამანებელთ არის ერთი. რაის ლაპარაკი? გამერენი. აქეთ აღარ აზრი აღარა, ნადობრები. ჩვენ გავყავართ მიმდებარე ტერიტორიაზე, თავად უშუალოდ შემთხვევის ადგილას. არიან თუ არა მოყოლებული? არ გვიდეს
ამ წუთებში სამაშველო სამსახური უკვე მესამე ადამიანის ჩამოყვანას ცდილობს კორპუსიდან. უკვე მეოთხე სართულიდან. როგორც ვითხარით, ნახევარსაათზე მეტია ჩვენ ადგილზე ვიმყოფებით და პრაქტიკულად ინფორმაციის მოპოვება არის ძალიან რთული. იმიტომ რომ ინფორმაციას ვერ ვიღებთ ოფიციალური წყაროებიდან, ასევე ემოციურ ფონზე ლაპარაკი პრაქტიკულად არ შეუძლიათ თვითმხილველებს, დაზარალებულ ადამიანებს. უჩივე თვითმხილებელი არ ვარ, მაგრამ რომ მოვედი ადგილზე ეგთანი ვარ გამოვიკეცი, ბავშვი ჩაჭეჭკილი მანქანაში შველად ითხოვდა მეძუდური დედა. მანქანიდან ამოიყვანა სამაშველო სამსახურმა გადაყვანილია სასწრაფოში, სამატყოფოში. შოკურ მდგომარეობაშია ბავშვი, რა თქმა უნდა, დედა ძალიან კრიზით. მეზობელი ვარ, მეზობლად ვიყავი საფრთხე. ხმაური იყო როგორ არ იყო აფეთქების ხომ მეგონა პირველად, მაგრამ მე მივხვდი რომ აფეთქება არ იყო. რას ამბობენ, რა ვერსიებზე საუბრობენ, რაიმე შეგიძლიათ ამ დროს. მე არაფერი არ ვიცი, იმიტომ მეზობლად ვიყავი სტუმრად მოსული და გამოვიკეცი ეგთანი ვარ. აი ჩემი სამედიცინო თვალსაზრისით ვიცოდი რომ დაზიანებული იქნებოდა ხალხი და პირველად აფეთქება მეგონა ესეთი გრუხუნი იყო და მე ჩამონგრევის ხმა გავიგონე და მივხვდი რომ რაღაცა დაზიანება ურეკავდი სამაშველოს იმას არც ერთი არ პასუხობდა საერთოდ ტელეფონები დაუკავშირდით იმას დაუკავშირდით ამას როგორ არ იქნება დაშავებულები მოხუცებულები სახში იყო რომელია საათი ხალხი ქაბატონო ეს მიშენება იყო თუ არ იყო მიშენება ერთი სადარბაზო რომელიც იყო თლიანი სახლის კორპუსი და ჩამოინგრა მიშენება რა დაშენება მე-6 მე-7 სართული. მე-6 მე-7 ორი სართული დაჭერმა კომოდან თხრიდან კიდო. ვერსიაზე მე როგორ გელაპარაკობ? ჩემი იზაბელა ჯაიანი, მე თვითმხილველი ვარ ამ ყველაფრის. დაღუპულების შესახებ რა გაქვთ რამე? როგორ? დაღუპულების შესახებ ინფორმაცია ამ წუთებში ვერავინ ის დაღუპულებს, იმიტომ ყველა მოწყვილდაულია ნანგრევებში და ბავშვი რომელიც გარეთ მანქანაში დაზიანდა შოკურ მდგომარეობაში სასწრაფოში სამედიცინო დახმარება თქვენ ახლა ერთ-ერთ თვითმხილველს მოусმინეთ, რომელიც ამბობს, რომ მეზობლად ცხოვრობს, მან გაიგონა ხმაური, როგორც თვითონ ამბობს, ეს იყო თითქმის პრაქტიკულად აფეთქების ხმა და ამის შემდეგ მოხდა ნგრევა, თუმცა რამ გამოიწვია, ბუნებრივია ეს ქალბატონიც ვერ ამბობს ამას. შედარებით ამომწურავი ინფორმაცია მოგცა მან, გვითხრა რომ ეს არ იყო მიშენება კორპუსზე, უბრალოდ 5 სართულიან კორპუსს აქვს მე-6 და მე-7 სართული დაშენებული და ძალიან რთულია რა ვარაუდების დონეზე საუბარი, თუმცა შესაძლებელია ამ სიმძიმეს ვერ გაუძლო კორპუსის ამ ნაწილმა და ჩამოინგრა. როგორც ქალბატონმა თქვა, ბავშვი, რომელიც ავტომანქანაში იჯდა და ნანგრევებში მოყვა, გადაყვანილია სასწრაფოს სამსახურის მიერ კლინიკაში და იგი იმყოფება შოკურ მდგომარეობაში. ქალბატონი ასევე ამბობს, რომ შუადღე იყო და შესაძლებელია რამდენიმე ადამიანი იყოს ნანგრევებში მოყოლილი, თუმცა ზუსტ ინფორმაციას ამ დროისთვის ვერავინ ვერ ფლობს, ძალიან რთულია ვარაუდების დონეზე საუბარი. ნახოთ დაველოდოთ მოვლენებს. რამდენიმე წუთში შესაძლებელია რომ რაღაც ინფორმაცია მაინც მივიღოთ ოფიციალური პირებისგან. გრძელდება სამაშველო ოპერაცია, როგორც გითხარით. რამდენიმე ადამიანი კორპუსიდან, კორპუსის მე-4, მე-5 და მე-6 სართულიდან უკვე გადმოიყვანეს სამაშველო ბრიგადებმა. ოპერაცია კვლავ გრძელდება, ამ დროისთვის უკვე შენობის მე-3 სართულიდან ცდილობენ მაშველები დარჩენილი ადამიანის გამოყვანას. ძალიან ბევრი ადამიანია, ამხრივი ავტობუსია გაარჩიო. დინარის ადგილობრივი მოსული მსხვერპლი. მაშინულად ჩვენ ვცადოთ ერთი ხაშები გასაუბრება, რომელსაც თქვა ის არის შენება. საკუთარ
ეს არის ქალაქის ცენტრი 26 მაისის და აბაშიძის ქუჩების კვეთა ათზე ბლაუჩებია ოფიციალური პირები თუმცა ჯერჯერობით ჩვენ ერთად მათგან გასაუბრება ვერ მოვაკეთეთ სავარაუდოდ მომენტ არიან ინფორმაცია ნაკრებებში ადამიანების შესახებ ოფისის ეს ნაწილები სადაფასო უნდათ არის ჩამონგრეული რადიანტია იქვე მოდი რამდენიმე ავტომატია მეორე სადარბაზის ნაწილი არის საკმაოდ დეფორმირებული როგორც ჩანს და იქ ხომ არის უსაფრთხო ვერახერხებენ ადამიანებს მოსვლას მაშინებს გამოყავთ ადამიანები ამ ეკრანით. ქალბატონო ნინო, მე კაცი ვხედავ ჯანდაცვის მინისტრს, ქალბატონო ნინო, იქნებ რაიმე ჯერჯერობით არ ამაქვს სიახლე. დაშავებულები რამდენია ამ კონსტიტუციის? ერთი ბავშვი ამ ეტაპზე გადაყვანილი. შიგნით იმყოფებიან ადამიანები თქვენი ინფორმაცია? სავარაუდოდ, აი, გადაყვანილი რამდენი ადამიანი? ერთი ბავშვი ამ ეტაპზე. დაშავებულები არიან. თქვენ ახლა შესაძლებლობა გქონდათ მოგესმინათ აჭარის ჯანდაცვის მინისტრისთვის ისამობს რომ მხოლოდ ერთი დაშავებულია, ერთი ბავშვია გადაყვანილი კლინიკაში, სხვა დაშავებულების შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის მინისტრი არ ფლობს, ასე რომ ფაქტობრივად ზუსტი ინფორმაცია ამის შესახებ ამ დროისთვის არ არსებობს. ჩვენ მხოლოდ ვარაუდების დონეზე შეგვიძლია საუბარი, როგორც თქვენ ერთ-ერთ თვითმხილველს მოусმინეთ, მან გაიგონა ძლიერი ხმაური, როგორც თვითონ ამბობს, ეს იყო აფეთქების მსგავსი ხმა, თუმცა დანამდვილებით ბუნებრივია ვერ ამბობს ის იყო თუ არა ეს აფეთქება. რის შემდეგაც ჩამოინგრა კორპუსი, როგორც ამ თვითმხილველმა განაცხადა, თვითონ მეზობლად ცხოვრობდა და სასწრაფოდ გადმოვიდა. აქეთ ის ვარაუდობს, რომ დღის ამ მონაკვეთში რამდენიმე ბინაში, რომელიც დაინგრა, აუცილებლად იქნებოდნენ ადამიანები, ყოველ შემთხვევაში ხანდაზმული ადამიანები მაინც. თქვენი ის ახლობლები ხო არ არის? ავარ მიდაკაც. ხარით რა ორი სიტყვით. ჩემი მეგობრების არის ის სალონი და წეგან უნდა მივსულიყავი, მაგრამ სხვაგან წავედი. დაშავებულები არიან. არ ვიცი, ვერ უკავშირდები ვერავის. როგორც მოისმინეთ, გვერდით ჩამონგრეულის გვერდით ნაწილში არის სილამაზის სალონი, სავარაუდოდ იქ იმყოფებოდნენ თანამშრომლები, თუმცა როგორც ჩვენ კადრში ვხედავთ, სილამაზის სალონი დაზიანებული არ არის და სავარაუდოდ თანამშრომლები ადვილად შეძლებდნენ იქედან გამოღწევას. ადგილზე იმყოფებიან სამართალდამცველები, რამდენიმე სამაშველო ბრიგადა. ისევ მოვიდა სასწრაფო დახმარების ავტომანქანა. უკვე მეორე ავტომანქანა მოვიდა სასწრაფო დახმარების. სავარაუდოდ სასწრაფო დახმარება დასჭირდებათ იმ ადამიანებს, რომლებიც კორპუსის გადარჩენილ ნაწილში, თუმცა იმ ნაწილში იმყოფებიან, რომელიც საკმაოდ დაზიანდა. ვრცელი ტერიტორია აქვს შემოსაზღვრული სამართალდამცველებს შემთხვევის ადგილთან. ამიტომ პრაქტიკულად შეუძლებელია აქ იმ ადამიანების პოვნა, ვისაც შეუძლია გვითხრას თუ რა მოხდა და იმ ადამიანების პოვნა, რომლებიც უშუალოდ შეესწრნენ ამ ამბავს. ობი, ვინა როგორც კაცი ხედავთ, ორი სასწრაფო დახმარების ავტომანქანაა მოსული და ჩვენ სულ გავიგებთ ვის დასჭირდა სასწრაფო დახმარება.
ჩვენ გავესაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ, როგორც ჩვენმა მაყურებელმა ნახა, აჭარის ჯანდაცვის მინისტრს მასაც არ აქვს ინფორმაცია დაშავებულების შესახებ, მან მხოლოდ ის ფაქტი დაადასტურა, რაც ჩვენმა მაყურებელმა ნახა, კლინიკაში გადაყვანილია ბავშვი, რომელიც იმყოფებოდა ავტომანქანაში, რომელიც მოყვა ნანგრევებში, როგორც ერთ-ერთმა ხილმელმა გვითხრა, ბავშვი იყო შოკურ მდგომარეობაში, თუმცა ჩვენ რაც პირველად ვნახეთ, ის იყო კონტაქტური. არა, არ არის ჯერ. ხოდა მაგას ო ხალხი